პირველი დადებითი 0 პლუსით. გადაესხმება სისხლის ყველა ჯგუფს, რომელსაც გააჩნია რეზუს D ფაქტორი. ანუ დადებითია. პირველი უარყოფითი არის უნივერსალური დონორი. გადაესხმება სისხლის ყველა ჯგუფს, როგორც დადებით, ასევე უარყოფითს. მეორე დადებითი, ანუ A+. გადაესხმება მეორე და მეოთხე რეზუს დადებით ჯგუფებს. რაც შეეხება მეორე უარყოფითს, ანუ A-, გადაესხმება მეორე და მეოთხე როგორც დადებით, ასევე უარყოფით ჯგუფებს. მესამე დადებითი, ანუ B+, გადაესხმება მესამე და მეოთხე რეზუს დადებით ჯგუფებს. რაც შეეხება მესამე უარყოფითს, გადაესხმება მესამე და მეოთხე როგორც დადებით, ასევე უარყოფით ჯგუფებს. მეოთხე დადებითი, ანუ AB+ გადაუსხამს მხოლოდ მეოთხე დადებით ჯგუფს, ანუ მხოლოდ ერთ ჯგუფს. რაც შეეხება მეოთხე უარყოფითს, გადაუსხამს როგორც მეოთხე დადებითს, ასევე მეოთხე უარყოფითსაც. რა თქმა უნდა, ამ ყველაფერს თავისი მიზეზი და მექანიზმები აქვს. მე ეხლა თქვენთან ესეთი თხოვნა მაქვს. კომენტარებში დამიწერეთ სისხლის რომელი ჯგუფი გაქვთ. თუ ეს ყველაფერი იცოდით, მოიწონეთ და თუ არ იცოდით, გაუზიარეთ სხვებსაც..